გამიმართა საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრა ბელგიელი ექსპერტების მონაწილეობით, რომელიც ევროკავშირის და მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის მხარდაჭერით ჩატარდა. ეს შეხვედრა მიზნად ისახავდა ანალიზზე დაფუძნებული საპოლიციო საქმიანობის სფეროში გამოცდილების გაზიარებას. უახლოეს მომავალში ჩვენ გეგმავთ შევქმნათ სამუშაო ჯგუფი, რომელიც უკვე ჩამოაყალიბებს კონცეფციას და რის შემდეგაც შინაგან საქმეთა სამინისტროში დაინერგება ამ მიმართულებით მუშაობის თანამედროვე ფორმებისა და მეთოდების გამოყენება.